ეროვნულმა ბანკმა გასულ კვირაში რეფინანსირების განაკვეთი უცვლელი დატოვა. მიუხედავად იმისა, რომ ეკონომისტების ნაწილი მინიმალურად 25%-ით შემცირებას ელოდა, მათ შორის ამ სტუდიაში და სტიმულოდენის შესახებ ერთიკურისტი ლაშა ქავთარაძემაც ისაუბრა, ეს ესე არ მოხდა. Რა არგუმენტები წარმოადგინა ეროვნულმა ბანკმა და როგორი არის წლის ბოლომდე მოლოდინები? ამაზე საუბრით დავიწყებთ დღევანდელ ეთერს ლაშა ქავთარაძესთან, Galt&Taggart-ის ეკონომისტი კვირდება საქმეინდელა სტუდიაში. ლაშა, მოგესალმებით. Ამ სტუდიაში ერთი კვირის წინადელი პროგნოზი გამოვიდა, რომ არ ახდა. თქვენ თქვენი არგუმენტები ქონდათ ეროვნულმა ბანკმა თავის ანგარიში თავისი პოზიცია წარმოადგინა. რამდენად ეთანხმებით და იზიარებთ იმ შიშებს, რომელიც ინფლაციასთან დაკავშირებით გახდა რეალურად მიზეზი იმისა, რომ ის შენელება მონეტარული პოლიტიკის, რაც წლის დასაწყისში იყო დაანონსებული და რაც წლის შუაში შემდეგ განახლდა, დღეს გვაქვს ნამდვილად ამის რისკები? Ადრე მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დავიწყოთ იმით, რომ რა განაპირობებს მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის ცვლილებას, ხო? არის ფაქტორები, რომელიც შეიძლება განვიხილოთ, აი სასწორზე ერთ მხარეს ფაქტორები, რომელიც ასე ვთქვათ, ამბობს, რომ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი შესამცირებელია, მეორეს შეიძლება შევიკავოთ და დავაკვირდეთ კიდე. ინფლაცია არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ხო? ვიცით, ინფლაცია ქვემოთ მნიშვნელოვნად არის წამოსული, 0.7% იყო სექტემბერში. Და თუ შევხედავთ ჩვენ ეროვნული ბანკის წინა პროგნოზებს, ასევე ჩვენს პროგნოზებს, წლის ბოლომდე ინფლაცია მიზნობრივ დონეზე ქვემოთ იქნებოდა და ეხლა ორივეს გაერთიანებით საშუალო წლიური ინფლაციის პროგნოზი მიმდინარე წლისთვის იყო 2.4-დან 2.7-ის მონაკვეთში. მეორე მნიშვნელოვანი, ახლა თვითონ ინფლაციის სტრუქტურაში რო შევიდეთ, ეროვნული ბანკი რასაც რაზეც ყურადღებას ამახვილებდა, ეს იყო ადგილობრივი ინფლაცია, იმიტომ რომ ადგილობრივი მოთხოვნა, ერთობლივი მოთხოვნა წარმოქმნიდა წნევს. ეს ერთობლივი მოთხოვნა საიდან მომდინარეობს? მომდინარეობს ან ფისკალური პოლიტიკიდან, ან საბანკო სექტორიდან, ან ასე ვთქვათ, კერძო სექტორის სხვა აქტივობებიდან, ხო? კი, იყო ეს ზეწოლა, წლის დასაწყისში ძალიან მაღალი იყო და ადგილობრივი ინფლაციაც ორნიშნა იყო, მაგრამ ამას მნიშვნელოვანი შემცირების ტრენდი ჰქონდა. 14.2%-დან იანვარში იყო 14.2-დან ჩამოვიდა 5.3-მდე და ხედავდით, რომ აი ეს ბოლო პერიოდში უკვე ეკონომიკური ზრდის ტემპი რომ შენელდა, ეს გადაითარგმნებოდა, რომ ერთობლივი მოთხოვნიდან ზეწოლა იქნებოდა შემსუბუქებული ინფლაციაზე. ეს მეორე. შემდეგი არის მაჩვენებელი, რომელსაც ეროვნული ბანკი ასე ყურადღებით უყურებს, ეს არის საბაზო ინფლაცია. საბაზო ინფლაცია ნიშნავს იმას, რომ აი ყველაზე რყევადი საქონლის ფასები არის გამორიცხული, არის სურსათის და ასეთ შემდეგ თამბაქო. და ეს საბაზო ინფლაციაც ასევე მაღალი იყო წლის დასაწყისში და ესეც ჩამოვიდა 83%-ს, 2.5% იყო აგვისტოსსა და სექტემბერში. და პროგნოზები, რაც კეთდებოდა მანამდე, ფაქტობრივად მიუთითებდა იმაზე, რომ მართლა ინფლაციური წნეხი მნიშვნელოვნად შემცირებულია, მოლოდინები შემცირებულია, ლარის კურსი სტაბილურია და ეს იყო მნიშვნელოვანი არგუმენტი, რომ მონეტარული პოლიტიკის გამკაცებული მონეტარული პოლიტიკა და გამოსვლა უნდა მომხდარიყო ნელ-ნელა. ეხლა აქეთ ხარ ეს ფაქტორები, რომლებიც არგუმენტები, რომლებიც მონეტარული პოლიტიკის არ შემცირებას ან შეიძლება პირიქით რაღაც მომენტში გაზრდასაც კი მოითხოვდეს, ხო? რასაც ეროვნული ბანკი ასახელებდა, ეს იყო გეოპოლიტიკური დაძაბულობა. ეს გეოპოლიტიკური დაძაბულობა 2022 წლის ფაქტობრივად მეორე კვარტლიდან მოყოლებული ყოველ პრეს რელიზში ეს არის, ასე ვთქვათ, დარჩება, მომავალშიც ესე დარჩება. იმიტომ რომ ასე ვთქვათ, რეგიონი და ის არ არის ასე ვთქვათ ძალიან მშვიდი, ხო? და ესეც ასე ვთქვათ ფაქტორი არის, რომელმაც შეიძლება წარმოქმნას ინფლაციური ზეწოლები. ეხლა ბოლოს დაემატა ახლო აღმოსავლეთში დაძაბულობა, სასაქონლო ბირჟებზე ნავთობის ფასების ცირედი ზრდის ტემპით გადახრა იყო შესამჩნევი და ფაქტობრივად საუბარი იყო იმაზე, რომ ნავთობის ფასების გაზრდიდან იმპორტირებული ინფლაცია ასე ვთქვათ გადმოვიდოდა და ეს გაზრდა ინფლაციურ მოლოდინებს. კი, ეს არგუმენტი არის, თუმცა მისი წონა არის მცირე ჩვენთან. ჩვენ სანამ ეს მოხდებოდა კონფლიქტი, მანამდე ინფლაციას 2.4%-ის ფარგლებში პროგნოზირებდით მიმდინარე წლისთვის და 24-ის 3.1%-ის ფარგლებში. ამ ფაქტის შემდგომ, ასე ვთქვათ, იგივე რომ გადარჩეს ნავთობის ფასი, რაც დღეს არის მომავალი წლისთვის, ახლობით 3.5%-იან საშუალო წლიურ ინფლაციაზე გავდივართ. ეს, ასე ვთქვათ, რამდენად ძლიერი არგუმენტი არის იმისათვის, რომ მონეტარული პოლიტიკის შერბილება, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო შენელდეს.
მე ვფიქრობ, რომ ნოემბრის ხდომაზე იყო შესამცირებელი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 0.25 იყო ამის შესაძლებლობა, რადგან თვით პრესრელიზში წერია, რომ ასე თქვა, და აჩვენებს ეროვნული ბანკის პროგნოზები, რომ ამას დეკემბერში გააკეთებს. ანუ 0.25 იყო მანამდე, ასე თქვა, მოლოდინი ბაზარზე, რომ წელს ჩამოვიდოდა 9.5-მდე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი, ეხლა ეს მოლოდინი შენელდა 0.25 პროცენტული პუნქტით. ანუ ნოემბერში არ გაკეთდა, გაკეთდება ასე ვთქვათ დეკემბერში, და იგივე ეროვნული ბანკის პროგნოზებს რომ შევხედოთ, 2024 წლისთვისაც შეცვლილი არის ეს მოლოდინები. თუ მანამდე უფრო დაბალ დონეზე იყო ჩამოსვლა მოსალოდნელი, ეხლა ეროვნული ბანკი ფაქტობრივად სიგნალს იძლევა ბაზარზე, რომ თუ 0.25-ით გაყვება მომდენო წელსაც სამი ასე ვთქვათ შემცირება გაკეთდება. 9.9%-მდე ჩამოვა, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს უფრო მეტი შესაძლებლობა ექნება. ეროვნული ბანკის პრესრელიზში ასევე გამახვილებული არის ყურადღება ის, რომ ბოლო პერიოდში დაჩქარდა საბანკო დაკრედიტება განსაკუთრებით ბიზნეს სესხების ნაწილში, ხო? მე ვფიქრობ, რომ ეს კარგი არის. ბიზნეს სესხები ის არის ინვესტიციები, რომელიც ეკონომიკური აქტივობის, ვთქვათ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყარო არის, და ამ კუთხით ინფლაციის მასტიმულირებელიც. ხო, ანუ ეკონომიკური ზრდა თუ პოტენციურზე მაღალი იქნება, ეს რისკს წარმოქმნის. თუმცა არავისი პროგნოზია, მათ შორის ეროვნული ბანკის პროგნოზი არ არის ის, რომ 2024 წლისთვის ესე იქნება, ხო, პოტენციურზე მაღალი ეკონომიკური ზრდა გვექნება. პირიქით, ეს გლობალური, ასე ვთქვათ, რისკები იმის საფრთხესაც კი ქმნის, რომ შესაძლოა ეკონომიკური ზრდა მსოფლიოში კიდევ უფრო მეტად შენელდეს, ვიდრე სავალუტო ფონდის პროგნოზია, და ეს სხვა ქვეყნებზეც გავრცელდეს, ხო? ლაშა, აქვე უკაცრავად, რომ ამ ნაწილში არ მინდა რომ გაგაცვათ, ამ ნაწილში ეროვნული ბანკის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები დაკრედიტების სტიმულირებისთვის 300.000 ლარამდე ლარიზაცია, დედოლარიზაციის თემიდან გამომდინარე, თქვენი აზრით ხელს შეუწყობს დაკრედიტების დას? აკო სხვადასხვა ცვლილებებიც გააკეთა ეროვნულმა ბანკმა და ეს არის ყო მხოლოდ ერთი. კი, ნახეთ როგორ არის მიმდინარე წლების ბოლომდე, კიდევ არის მოსალოდნელი რომ ბიზნეს ესხები დაჩქარდეს იმის გამო, რომ ეს ზღვარი არის გაზრდილი, ხო, ვისაც უცხოურ ვალუტაში უნდა აღება. ხო, შესაძლოა, იმიტომ რომ 2024 წლისიდან იწყება ეს, ხო, და მანამდე შეიძლება, ვიცი, ჩვენ წინა პერიოდში რა რეგულაციებიც კეთდებოდა, ყოველთვის იყო წინ წრებად, ასე თქვა, აქტივობა, ხო, იგივე ავტომობილებთან სომხეთმა რო დაიწყო, აზერბაიჯანმა რო დაიწყო, ეს პერიოდები გავლილი გქონდა, ხო, რეგულაციებს რა გავლენა აქვს და წინა პერიოდში როგორი იცვლება ხდება, ხო? რა თქმა უნდა, ამას, მაგრამ 2024 წლისთვის ფაქტობრივად ეს გავლენა დაკრედიტებაზე გამოთიშული იქნება 200.000-დან 300.000-მდე, და ასევე ის დაგრძელება არაუზრუნველ ყოფილი სამხმარებლო სესხების 3-დან 4 წლამდე, და ასევე ჰეჯირების ელემენტის შემოტანა, ხო? და ჩვენი მოლოდინი არის, რომ მომავალ წელს დაკრედიტების ზრდის ტემპი ახლოს იქნება ნომინალურ მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპთან, და ფაქტობრივად გადახრა და რისკები აღარ ნაკლებად, ძალიან ნაკლებად არის მოსალოდნელი აქედან. საბანკო მონაცემების განახლებასთან დაკავშირებით შეჯამება მინდა რომ გავაკეთოთ, ვიდრე ნიკასკენ გადავინაცვლებთ. ნახეთ, არც თუ ისე ურიგო მონაცემები, რაც ეროვნულმა ბანკმა გამოგონა. ამ ტენდენციებში, რადგან დაკრედიტებაზე საუბრობთ, რა იკვეთება და თანდათან დეპოზიტები და სესხები ზრდის მაჩვენებელს ერთმანეთს უახლოვებენ. რის საფუძველზე შეგვიძლია ლაშა ეს ახსნათ და რა გამოიწვიეს, რომ დეპოზიტების ასტიმულირებით ზრდა ყოფს? დიახ, სანამ დეპოზიტებზე გადავიდოდ და სესხებზე კიდე გამომახვილებ ყურადღებას, ჩვენ ვიცი, წინა წლებში სესხების დაკრედიტების პორტფელი ზრდის ტემპი ძირითადად განპირობებული იყო საცალო დაკრედიტებით. ეხლა კი კორპორატიული დაკრედიტება მნიშვნელოვნად გამოცოცხლა და ზრდის ტემპში თანათითქმის ბოლო ორი თვეა თანაბარი კონტრიბუციაში აქვს როგორც საცალო დაკრედიტებას, ისე კორპორატიულ დაკრედიტებას. ეს კარგი არის, იმიტომ რომ კორპორატიული დაკრედიტების გააქტიურება ეს ყველა ქვეყანას უნდა უხაროდეს, ხო, კერძო ინვესტიციები არის ეს, და ეკონომიკური ზრდას, პოტენციურ ეკონომიკურ ზრდას დაეხმარება ეს სამომავლოდ. ის რომ ასე ვთქვა,
ვთქვათ, ესეთი გადანაწილება გვაქვს, მაინც არის ასე ვთქვათ, უცხოურ ვალუტაში დაკრედიტება ასე ვთქვათ, მაღალი, შეიძლება ვთქვათ, თუ შევადარებთ სხვა ქვეყნებს, სესხების დოლარიზაცია 45% იყო სექტემბერში. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ამას მნიშვნელოვანი შემცირების ტენდენცია აქვს. რაც შეეხება დეპოზიტებს, დიახ, დეპოზიტების მოცულობა გაუტოლდა და გადაასწრო სესხების მოცულობას, ეს ასე ვთქვათ, პირველად ხდება საქართველოს ასე ვთქვათ, საფინანსო ისტორიაში, შეიძლება ვთქვათ. ეს კარგი არის, ფაქტობრივად ეს იმაზე მიუთითებს, რომ ასე ვთქვათ, დანაზოგები გაიზარდა ქვეყანაში, აი პანდემიიდან გამოსვლის დროს დანაზოგები იყო და შენელდა, მაგრამ შემდგომ ისევ შემოტრიალდა ეს დანაზოგები. აქ არარეზიდენტების დანაზოგებიც არის ამაში მოცული. თუმცა ეს რაზე მიუთითებს? ეს იმაზე მიუთითებს, რომ ასე ვთქვათ, გარკვეულად ბუფერები არის ქვეყანაში შექმნილი. ეს დანაზოგები მოდის როგორც მთავრობიდან, ასევე კერძო სექტორიდან და ამიტომაც არის, რომ მთავრობის ფისკალური ბალანსები ორი წელია უმჯობესდება და ასევე კერძო სექტორის დანაზოგები და ამას ყველაფერს ხედავთ მერე მიმდინარე ანგარიშის ბალანსში, ხო, როცა დანაზოგების ზრდით გვაქვს შემცირება მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის. კი ბატონო, მადლობა. მადლობა ლაშა ქავთარაძეს, გალტენდაგარტის ეკონომის ჩართვისთვის.